რას ჭამდნენ ძველი ქართველები? რა ქონდათ სადილად კეთი? ვახშმად. რას თესავდნენ და რას აცხობდნენ ამ თემაზე გასტრონომიული კულტურის მკვლევარ ქალბატონ დაილად სატავასთან ერთად ვისაუბრებთ. მოგესალმებით ქალბატონ. მოგესალმებით, მიხარია რომ თქვენთან ვარ და მიხარია რომ ამ თემას ვეხებით. ძალიან კარგია. ჩვენ ძალიან გვიხარია იმით რომ ქალბატონ დალილა, ის რასაც დღეს ჩვენ მივირთმევთ, წინა საუკუნეში საერთოდ არ არსებობდა ეს პროდუქტი. აი, როგორი იყო ერთი ტიპიური ოჯახის მენიუ? იცით რა არის ასე ერთი ოჯახის ტიპიური მენიუ ვერ ვიტყვით. და რატო? რა საკვები პროდუქტები იყო? რატო? მოდით აი ესე დავიწყოთ. საქართველო არის ძალიან საინტერესო ქვეყანა გასტრონომიული კულტურის თვალსაზრისით. გასტრონომიული კულტურა ნიშნავს ანუ მოიაზრებს კულინარიას, ადათ-წესები, რიტუალები, სოფლის მეურნეობა, ანუ კულტურა და შემდეგ რეფლექსია. ანუ როგორ რეაგირებს ამაზე სამეცნიერო ნაწილი, პრესა, ტელევიზია, ყველაფერი რასაც ახლა ჩვენ ერთად ვაკეთებ, ხო? და როგორ აისახება ეს ნაციის აზროვნების ფორმაზე, რომ ეს არის კულტურის ნაწილი. და საქართველო ამ მხრივ არის ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ ასეთ პატარა გეოგრაფიულ არეალში ყველა რეგიონს თავისებური გასტრონომიული კულტურა აქვს. კულინარიაც, ადათ-წესებიც, რიტუალებიც და ამ დროს ერთიანი ქართული სამზარეულოა, ერთიანი ქართველი ერია, ხო? ანუ არაფერი საერთო არ აქვს მეგრულ ხარჩოსა და კახურ ხაშლამას, მაგრამ ქართული სამზარეულოა. ხო, ამით არის საინტერესო. ადათებიც და რიტუალებიც კი გვანენ, მაგრამ ცოტა განსხვავებულია. იგივე სტუმრის მიღების პროტოკოლი, სტუმრის გაცილების პროტოკოლი, სუფრის კულტურა, ხო? იგივე სუფრის კულტურა არის ერთ-ერთი გამოხატულება ქელეხი, რომელიც აღმოსავლეთში სრულიად სხვანაირი კატეგორიის ანუ ხსნილია და დასავლეთში კიდე სხვანაირია, ხო? ანუ სამარხო სუფრა. და უმთავრესი მაინც იყო სოფლის მეურნეობა კვებავს ამ სფეროს, ხო ასეა? თუ სოფლის მეურნეობა არის მაღალ დონეზე, რასაკვირველია დღეს იქნება თუ გასულ საუკუნეში იქნება საზოგადოება არის ჯანსაღი და ძლიერი. მაგალითად დღევანდელი დღე რო ავიღოთ, ხო, სარესტორნო ბიზნესი, რომლის ბუმიც არის. სარესტორნო ბიზნესს ძალიან უჭირს, იმიტომ რომ აუთენტური ყველი, წიწილა, ხორცი რომ მიეწოდოს. მაგალითად რესტორატორები წუწუნებენ, რომ დღეს დავშვათ ერთი კვირა ყველი ნორმალურია, მეორე კვირა ვერ ვშოულობთ, რომ ნამდვილი ხაჭაპური გამოწყვეს, ხო? ჩვენი წინაკრები ხანდახან ვფიქრობ ხოლმე, რომ გენიოსები იყვნენ, იმიტომ რომ ზუსტად იცოდა. როდის იყო ბუნიაობა, როდის იყო დავშვათ სავსემთვარეობა, არ დათესავდა თუ დათესავდა თუ ეს საკრალიზებული პროცესი იყო. იგივე გაზაფხულის ბუნიაობაზე, ხო? პირველი კვალის გავლება მეკვლე იქედან მოდის, მაშინ იწყებოდა ახალი მეკვლე, კვალის გავლება არის, ხო? და ძირითადად მაინც მცენარეული საფარი იყო, პარკოსნები იყო და ეხლა უკვე იუნესკოს ეტაპები გავლილი აქვს და ალბათ კი არა უკვე აღიარებენ საქართველოს როგორც ხორბლის სამშობლოს და ითესებოდა სხვადასხვა ტიპის ხორბალი. 5 ენდემური ისეთი ჯიში გვაქვს. თქვენ რო ნახოთ, რო დამწიფდება ეს როგორია. შავფხა მაგალითად და თეთრი ზანდური, წითელი დოლი, აი რო ნახოთ, აი შავფხა რო არის, ეს თავთოხის თაველი რო ნახოთ, შავი კუნაპეტივის შავი ულვაშები აქვს და მსხვილი მარცვლები. ულამაზესია და ისეთი ბარაქიანი ის აქვს. ანუ პური საარსებო საშუალება იყო, იმიტომაც არის საკრალიზებული კერძები გვაქვს, რომელიც მაგალითად საკრალიზებულ დღესასწაულებზე გამოგვაქვს. როცა შენ რიტუალში, ყველა რიტუალის მონაწილეა კერძი. ყველა არ არსებობს რიტუალი, სადაც ერთ კომპონენტი კერძი არ არის, ხო? ამიტომაც იგივე კორკოტი, წანდილი, კოლიო, ყველაფერი, რაც ხორბლისგან კეთდება, არის სიწმინდესთან ასოცირებული. და ხორბლის ქვეყანა ვართ, თაფლის ქვეყანა ვართ, ანუ ოდითგანვე ვაწარმოებდით. იგივე დასავლეთში ნაპოვნი არის ბორჯომთან ახლოს
ისეთი სიძველის თაფლი, რომელიც კლეოპატრას აკლდამაში ნაპოვნ თაფლზე უფრო ძველია. ანუ თაფლის ქვეყანაც ვართ. ხო? და ანა ქალბატონი ანა, რომელიც ყველს იკვლევს, ამტკიცებს, რომ ჩვენ ყველის ქვეყანაც ვართ, იმიტომ რომ უძველესი ყველის ჭურჭელი გვაქვს ნაპოვნი. და იგივე ჩვენი სოფლის მეურნეობა არის, ხო, საქონელი. ჩვენი პატარა ძროხა, ცუნცულიკა ძროხა იყო, კოლხური ძროხა, წითელი. ეს მერე გამოიყვანეს კვარაცხელებმა ბოლო საუკუნეში, რომელიც ჰიპოკრატეს აქვს მოხსენიებული, როგორც ძალიან მეწველი და მთლიანად ერბოთი სავსე. ანუ სოფლის მეურნეობა იყო უმაღლეს დონეზე, მეცხოველეობა იყო განვითარებული. და ასევე შეხედეთ, ყველაზე მთავარი კულტურა რაც იყო სეზონური კვება, რაც ახლა დარღვეულია. კაცობრიობას დარღვეული აქვს. ჩვენი წინაპრები მაგალითად პროდუქტი გვაქვს ყველა სეზონზე, 4-ვე სეზონზე გვაქვს. მაგალითად ფერმენტირებულ პროდუქტს. ეხლა რაჭული ლორი შემორჩენილიც რო ქონდა, ხო რაჭულს. გაგანია ზაფხულში არ გამოგიტანდა. შანსი არ. აი შენახვის პირობებზეც მივდექი. როგორც მეგრელი კუპაც არ გაჭმევდა და შაშხ ზაფხულში. არა, კულტურული კვება იყო ფაქტობრივად. ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციას მადლობა, ჩვენთან ძალიან საინტერესო კადრები გავიდა პირდაპირ ეთერში ჩვენ საუბრისას და მინდა რომ მათ მადლობა გადაუხადოთ ამ კადრების მოწოდებისთვის და შენახვის პირობებზეც დაიწყეს ჩვენ საუბარი. როგორ ხდებოდა აი მაგალითად ებჟალიას ვაკეთებთ. ასე როგორ მოყარს მეგრული სამზარეულო. ესე იგი თუ ყველიც ადრე გქონდა, ხორბალიც ხო გქონდა და გქონდა. ესე იგი ხაჭაპურიც ადრიდანვე შემოდის გასტრონომიაში. იცით რა არის? ხაჭაპურის კვლევა ჩაატარა საქართველოს გასტრონომიის ასოციაციამ და 12 სხვადასხვა მიმართულების მეცნიერი მონაწილეობდა და რატომ? ანთროპოლოგი, არქეოლოგი, ენათმეცნიერი, ბოტანიკოსი, ეთნობოტანიკოსი. მაგალითად მე რომ ვთქვა რომ იმერული ხაჭაპური, სულ ვამბობ, დედა ხაჭაპური. ხო? ეს უნდა დაამტკიცოს არქეოლოგმა, რომ ნაპოვნია კეცი, სადაც ნაშთები არის, ხორბლის. ეთნობოტანიკოსმა უნდა დაადასტუროს, რომ დიახ, ეს ხორბალი იმ რეგიონში იზრდებოდა, მე ისტორიკოსმა კი, ანუ ძალიან რთული პროცესია. მაგრამ მე მინდა აღვნიშნო, მე დავარეგისტრირეთ, სოფელ ვიარეთ, ოღონდ შიდა, ეს საქართველოს მასშტაბით, თორე იქ სადღაც სპარსეთში, ისმაში, თურქეთში რა მონაცემები არის და სად არის მოხსენიებული როგორც ხაჭაპური, ეს საკვლევი თემაა. და პირველად სიტყვა ხაჭაპური მოხსენიებულია მე-17 საუკუნეში არქანჯელო ლამბერტის და ქრისტეფორე კასტელი, რომლებიც სამეგრელოში ცხოვრობდნენ 30 წელი. იქ აქვს მოხსენიებული ეს ტერმინი ხაჭაპური, თორემ დიმიტრი გულიას აქვს უძველესი რიტუალი აფხაზეთში მოხსენიებული, რომელსაც ქვია აძხაგარა. ანუ საწესო გაყვანა ახალი რძლის წყალზე. ანუ თემის რძლებს გაყავდათ ახალი რძალი წყალზე და მაშინ აცხობდნენ კვიკვინებს. კვიკვალი მეგრულად ნიშნავს პატარას და კოხტას. ეს კვიკვინები იყო ბურთი, ცომის, რომელსაც შიგნით იყო მოხარშული კვერცხი, კანაფის თესლი და ყველი, ანუ ხაჭაპური იყო. რომელსაც წირავდნენ მზეს. კოლხეთი ხო მზის ქვეყანა იყო, აიეტიც მზის შვილი იყო და შესაწირავები ყოველთვის განკუთვნილი იყო, განსაკუთრებით ხაჭაპური მზის სალოცავი იყო. იმიტომაც არის, მაგალითად ერთი ხაჭაპური იძებნება ასეთი განატეხი ქვია რაჭაში. განატეხი ხაჭაპური უშვილო დედებს განსაკუთრებით ან პრობლემურ ქალებს აქონდათ აი ესეთი ტაძარი არის, რომელსაც ქვია მრავალძალი. ყველამ უნდა ნახოს ეს ტაძარი. უძველესი ტაძარია. მუსლიმანებიც კი წირავდნენ იქ ხარებს. იმიტომ რომ ერთხელაც როცა მუსლიმთა ჯარი რო შემოესია იქაურობას, თურმე ისეთი ნისლი წამოვიდა, რომ გადავარდნენ ხევში და მოდი ამად ღმერთსაც შევთხოვოთო გადარჩენა და რა შესთხოვეს, თურმე ცა გაიწმინდა და იმის მერე შესაწირავე საოცარი ტაძარია და იქ ადიოდნენ ქალები, ოღონდ ფეხში შველი. დედამიწა ხო ქალია, გეაც ხო ქალია, ბერძნულ მითოლოგიაშიც და ჩვენს კულტურაშიც ხო, საცვალს იხდიდნენ, ფეხში შველი ადიოდნენ, მაგრამ აცხობდა ხაჭაპურს, რომელსაც ერქვა განატეხი, ალიონზე, ხელის გულზე დაიდებდა და ტაძარს გარს უვლიდა და ვინც კი შეხვდებოდა, ყველას უტეხავდა. ანუ ზიარობის
ზიარების ერთი ბარძიმიდან აი მის იმიტაციაც არის ფაქტიურად. და ეს ხაჭაპური იმდენად საინტერესოა, რომ შიგნით არის ბარაქის სიმბოლო ნიგოზი და ისა ყველი, ანუ 50-50-ზე. და თან მოაჭიკჭიკებდნენ რაჭველები, მოსაჭიკჭიკებელი თითქმის ყველა ოჯახში არის. ანუ ეს ხეზე მუშაობის ოსტატები იყვნენ, ხო, საოცარი რაჭველები. და ზოგზე ბორჯღალი არის, ზოგზე თვალი, ჩვენი სიმბოლო, თევზი და ამათ მოაჭიკჭიკებდა და მერე აცხობდა და ეს აქ ქონდა როგორც მზის შესაწირავი და განატეხი, ანუ ყველას უტეხავდა. აი ესეთი ლეგენდები ახლავს ყველა საკრალურ პროდუქტს. და უძველესია ამიტომაც აზე ხართ ახლა ჯერ კიდევ ქრისტიანობამდე სრულდებოდა ეს აძხაგარას რიტუალი, ანუ ხვდებოდა ხაჭაპური. წინა საახალწლოდ რა ტრადიციები ქონდა? და აი როგორ ინახავდნენ კერძებს? აი მაგალითად ხორცს ყველა რეგიონს თავისებური აქვს და ყველაზე მარჯვე მეგრელების გური არის გურია. რა თქმა უნდა. იმიტომ რომ სახელიც აქედან მოდის, ხო? ეს გურული კალანდა, თუმცა მეგრელებიც ასე ეძახიან, მაგრამ გურული კალანდა სულ სხვა რაღაცას მოიაზრებს, ანუ იგივე მეკვლე რაჭველები და იგივე სხვადასხვა რიგი სვანები რამდენი ხანი ემზადებიან და მერეც გრძელდება მიცვალებულების პატივის მიგება, როცა ახალი წელი შემოდის, მაგრამ შენახვის კულტურა რეგიონების მიხედვით იყო და რატომ? მაგალითად, გამორჩეული თქვენ რომელს გამოაქვთ? ხო, იცით რა არის დაშაშვა, შებოლვა და იგივე აი შეხედეთ დასავლეთში მაგალითად შებოლვის პროცესი რომ დიდხანს გაძლო სულუგუნმა ლურმა და რაღაცეებმა კვამლის შორიდან უვლის რომ კარგად გამოშრეს და ამიტომაც ინახება დიდხანს და ეს მარტო ჩვენი კულტურა არ არის შენახვის კულტურა გასტრონომიული აღმოჩენას გვიყვება ჩვენ ხო აი ეს არის დაშაშვა გამოშრობა ჰაერზე მაგალითად კალტი რომელიც არის თუშური კულტურა ეს არის ხაჭო რომელსაც ჩელტზე დადებდნენ და ჩრდილში აშრობდნენ და შემდეგ სტრატეგიული დანიშნულების საკვებიც არის ანუ აბგაში ედოთ მეომრებს იმიტომ რომ დიდხანს ძლებდა შენახვის კულტურა არის ჩურჩხელაც მარტო ნუგვარი არ არის ჩურჩხელა ხო იმიტომ რომ საზამთროდ კი როგორც ნუგვარი და ტკბილეული მაგრამ ბადაგის გამოშრობა და ბადაგს იმდენ ხანს ადუღებდნენ რომ ღვედივით იყო სურბილი იყო იგივე შენახვის კულტურა არის მაგალითად საოცარი მოთხრობა აქვს ნუგზარ შატავიძეს ყველას ვურჩევ რომ ვისაც ქართული პური ყველას გვიყვარს ხო პურის კიდობანი აი გაგიჟდებით ისეთ საოცარი რაღაცა არის პურზე სპეციალური კიდობანი და ჩვენი წინაპარი ყველა ხისგან არ გააკეთებდა ფოთლოვანი ხე უნდა ყოფილიყო რომ კარგად შეენახა იქ პური და ხო ოჯახის დედა ანუ ალაგანი არის დიდი აი სარტყელი რომელიც არაზანს აქვს არაზანი არის დიდი თონე და ოჯახის დედაპურს რო აცხობდა ხო იმას ინახავდნენ ტილოში ხო ყოველდღე ვერ გამოაცხობდა კლანისთვის ან რამდენი ხანი ძლებდა ნეტა მაშინ ერთი კვირა ორი კვირა და უმატებდნენ მახობელა არის ასეთი გარეული მცენარე ფაქტიურად სარეველაა მაგრამ ჩვენი წინაპრები როგორ მიაგნეს არც ეთნობოტანიკა იცოდა არც ქიმია იცოდა აი ხალეულზეც უნდა ჩაგეკითხა კი აი იმას უმატებდნენ და მუდმივად რბილი იყო ეს პური აი ესეთი შენახვის მეთოდები ქონდა შენახვის მეთოდი არის მწნილი დამწნილება პანტასაც ისრიმსაც ამწნილებდნენ ხო შენახვის მეთოდი არის პატარა ჭურები დასავლეთში ლაგვანს ეძახის მეგრელი ხო ანუ ხანის ყველი ყველაზე ცნობილი იმერული ყველი პატარა ჭურში ინახება და რომ მოხდიან საოცრება შენახვის მეთოდი არის დავარგების მეთოდი იგივე დავშათ თუშური გუდა და მეგრული გუდა ოღონდ თხის გუდაში ვარგდება და სულ სხვა რაღაცაა რომელსაც ქაცილაში ქვია ქაცილაში ავარგებდნენ მაწონსაც ასევე ხალეულზე ბრძანეთ ხო ხალეული არის ხაჭაპურზე ვისაუბრეთ ხორძე ვისაუბრეთ მე ვიტყოდი რომ ხალეული არის ჩვენი ფიშკა ერთ-ერთი და იცით რა მაინტერესებს ჩვენ იმდენად გემრიელად ვკმაზავთ ხალეულს ისეთ სუნელებს ვუშვებით ისეთ ნიგოზი თხილი ეს ყო არ იყო თავი საიდან კი უძველესი მცენარე არის ჩვენ ჭრისგან შეიძლება უძველესი მცენარე არის და არ ვიცი რატო უწოდებდნენ ბერძნულ ხეს იმიტომ რომ რა იყო რაც მაშინ იყო და ეხლა აღარ ვიყენებ ნაცარქათამა ჯიჯილაყა არის საოცარი
მცენარეული, საოცარი მცენარეული საფარი გვაქვს და ეხლა ბათუმში იყო დიდი სიმპოზიუმი, სადაც მიშლენის შეფები, მართლა ვარსკვლავები იყვნენ ჩამოსული და ეს სიმპოზიუმი მესამეჯერ ტარდება და მიეძღვნა თევზეულს. და თევზეულზე და ფხალეულზე წარმოედგინეთ, როგორ ამბობენ ეს შეფები. ისეთი სამზარეულო გაქვთო ვეგანებისთვის, ვეგეტარიანელებისთვის, ხორცის მჭამელებისთვის, თევზის ყველასთვის პირის მოსარგები და განსაკუთრებული ფასეულობა არის ჩვენთვის ფხალეული და განსაკუთრებით ფხალეულის დედა სამშობლო არის ჩემთვის იმერეთი. იმიტომ რომ ეხლა იმერულად შეკმაზული კი გურულებს ვენაცვალე და მეგრელებმაც იციან რა საკვირველი, ანუ დასავლეთი უფრო ფხალეული და მცენარეული საფარია და აღმოსავლეთ საქართველოში უფრო ხორცის მოყვარულები არიან, აი კახური ხაშლამაში რომ ვოლგას გაცვლი და თამთამა ხო, ეგეთი საოცარი საკლავი იციან, ღორის კულტურა იციან, მწვადი იციან და მწვადი არ არის შაშლიკი, რომელსაც აი ეს უნდა აუკრძალოთ ყველას, ყველგანვამ. იმიტომ რომ მწვადი არის ხუთი ნაჭერი ხორცი, მაგრამ ღორის. იწვება წალამზე ან დეკაზე. დეკა არის მკლდის მცენარე, რომელიც რო იწვის საოცარი სურნელი აზის და ის მწვადი თუ არ მიგირთმევია, ჯერ კიდევ სიამოვნება წინ გელოდებათ. ამით განსხვავდება ის ჩერქეზული შაშლიკისგან, სადაც 6 ნაჭერი ხორცი მოიაზრება. და დასავლეთში უფრო და მთაში რო ახვალ მესაქონლეობა ყვაუხდა, ხომ რძის პროდუქტები ცხვარი, მაგალითად ჩობანყაურმას რო ეძახის თუში, ხო? დაკლავს ბატკანს, გაატყავებს და იქვე დაკრიფავს წყლის ნაპირას, კლიავს, ჩააყრის ყველაფერს ერთად გუდაში, შეკრავს და დამარხავს მიწაში. ზემოდან დაანთებს კოცონს და აიძინებს და რო გაიღვიძებს სადილის ბზა და საოცარი კულტურა გვაქვს. ესეც შენახვის ერთ-ერთი და ჭურჭლის კულტურა არის. გასტრონომიაში ჭურჭლის კულტურა, ცეცხლის კულტურა და ნედლეულის კულტურა. ანუ ჩვენ რომ ჩაქაფული არსად არ კეთდება. ყველაზე მთავარი არსად არ კეთდება ისეთი კერძები როგორც ქართველში. ამიტომაც ითვლება ქართული კულინარია ერთ-ერთი საუკეთესო. და ამიტომაც ჩაქაფულის მთავარი სოლო არის ბატკანი. კი კეთდება დაუშვათ საკონლის ხორცის გარდა, მაგრამ ბატკანით დამზადებული ყველაზე გემრიელია. უღრმესი მადლობა. ამ თემაზე შეგვიძლია უსასრულოდ ვისაუბროთ, მაგრამ სამწუხაროდ დრო არ გვაძლევს ამის საშუალებას. დიდი მადლობა თქვენ.